ახალ რეალობას, რაც ფორუმის გადაწყვეტილებამ შექმნა, ერთგვარად ბუნებრივია ეს იყო პროგნოზირებადი ჩვენი მხრიდან და ჩვენ ვიცით, რომ როგორც უმრავლესობა, ისე უმცირესობა პარლამენტში არის, ხმები საკმარისია და ჩვენ ახლა ამის ჯონგლიორობას არ ვაპირებთ. გასაგებია, რესპუბლიკელების 10 მანდატზე დამოკიდებულია უმრავლესობა და უმცირესობა საქართველოს პარლამენტში იქნება თუ არა. ეხლა არა გვაქვს ჩვენ რაიმე განსაკუთრებული ესეთი მოთხოვნილება იმისი, რომ უმრავლესობის ლიდერი და უმცირესობის ლიდერი ვაჭანტირაძე და ბაქრაძე ამ დარჩენილი რამდენიმე თვის განმავლობაში საკუთარი აპარატის და რაღაცა სხვა შესაძლებლობების გარეშე დავთოთ.